საინტერესო ვიზუალები მოვქეკე კიდე ცოტა ხნის წინ ინტერნეტში. ანუ ჯერ ყოველაპარაკეთ ახლა აი ეს ორად დაგეგმილ ლამაზად გაწყობილ ვიზუალებს ახლა გაჩვენებთ, რამდენად არაპრაქტიკული შეიძლება იყოს ერთი მხრივ ჩვენ მიერ ლამაზად ამას თქვა მოწყობილი ვიზუალი. აი მაგალითად ეს არის ომკანი. როგორ გაბედეს ამ კრისტალის აქ გამოყენება? ხა, თან დააკვირდი, რამდენად არაპრაქტიკულია ეს. ეს როგორ უნდა გარო? ხო, აი ზუსტად თელი, აი ზუსტად ეს კითხვა არის, აი ახლა რომელზეც გაგიჩნდებათ, როგორ უნდა გავრეცხო, როგორ უნდა დავასუფთავარ. ხო, ლამაზი, მაგრამ შეუძლებელია. ამის გახეხვა. ეს ერთ კვირაში იქნება საშინელება. შემდეგი ნახეთ ახლა კიდე ერთი ასეთი სისულელე. ხო, ეს არის ხელსაყრელი. ძალიან ლამაზია, მაგრამ როგორი არაპრაქტიკულია. აი ამასაც ვერ გაახერხა. ვერ გაახერხა ვერანაირად. ხო, საფნის ლაქებს რა მოაშორებს აქეთან. კიდევ ერთი დიასახლისების თავის ტკივილი. ლამაზი ვიზუალურად შეიძლება, მაგრამ შემდეგი ფოტოც შეიძლება. ა ხო. აი ეს არის ვახოს რომ მოეწონებოდა ესეთი ლიფტი, რომ ვერ გაიგებს რომ ლიფტშია, მაგრამ ახ მიდი და დაალაგე ახლა. აა ნაკლიტები არის და ხო და მაგხელონური ბალახით არის გაწყობილი და მიდი ახლა დაალაგე ეს, ხო, ანუ აი გასართობად. ხო, პრინციპში ვახოს თუ შეიძლება გამოდგეს, ხო. აი შემდეგი თუ შეიძლება. ხო, ეს არის ჭაღი. ამ წრის ბუდოკია. ხო, აი მე სადაც ცხოვრობ, აი ეს მაკლია ზუსტად სრული მედიერების, მაგრამ თან როგორი ლამაზია რაღაც კონცეპტუალური. ლამაზი არის, ხო, შესაძლოა გარემოც უნდა, მაგრამ არაპრაქტიკულია. შეიძლება ეს ფენით გაასუფთავო, იცი? ხო, ფენი მიუშვა და ხო. ხო, ხელზე არ უნდა გეჭიროს ხელი, თორე მე. ხო, კარგი, შემდეგი. ხო, აი ძალიან ლამაზი სამუშაო მაგიდა. ისევ და ისევ. ხო, ძალიან ლამაზია, ხო, აი დიდუბეში ამის დადგმა იქნება სუიციდის ტოლფასი, იმიტომ რომ იმტვეს რა მოიყვანს აქედან, მე არ ვიცი, მაგრამ ძალიან ლამაზია თან. ხო, ნიუ-იორკის სტილში რაღაც გადაწყვეტელი. ხო, ხელსაბანი, ნუ შიგნით კიდე არაფერი, უფრო გარედან ძალიან მალე გაშავ. ეს თუ უბრალოდ გაშავებული ეს არ არის უკვე რა, რვაფეხა, ხო, ძალიან ლამაზია ისე ვიზუალურად, მაგრამ ხო. აი ეს რომ გამოყენებით კალმებაში აუცილებელია გავითვალისწინოთ მისი პრაქტიკულობა. აი ძალიან ლამაზი ჭიქაა. ფეხისტებზე რა მოგახსენოთ, მაგრამ აი ისევ და ისევ, ხო, აი აგინდ ჩაი ჩაასხი, გინდ ყავა, ამაში მოკლედ არ იქნება ადვილი, მე პრაქტიკულად მოსახმარი, ხო? უკვე გასახეხია, მოდი ვთქვათ სიმართლე. აი მაუსი, ამან ცოტა ტრიფოფობია და მართა. ხო. ხო, კი, ესეც ანუ საშინლად არაპრაქტიკულია, მაგრამ აი ლამაზია, ხო, ნამის, ხო. აი ეს არის ძალიან მაგარი სანათი. ხო, ძალიან ლამაზი სანათი, თუ არ ვწდების ღაპრის გმირების. სამი გოჭიდან დაწებული. ურსულა, აღონ ეს კორდოვაიანი არის, ძველი ურსულა. ხო, და კიდე სხვადასხვა რაღაც. ხო, მოკლედ ყველანაირი ღაპრის გმირით არის აწყობილი. საინტერესოა, ბავშვს მოეწონება, მაგრამ ამ მშობლისთვის იქნება ძალიან დიდი გამოწვევა ამის. კაპიტან ამერიკა. ხო, ალბათ ერთ-ერთი გამოსავალი არის, რომ ყოველ ჯერზე გადაღებო და გაიერთო თავი. გეუბნები, ამისთვის ფენი გამოდგება, ესე როგორც იმჭაღისთვის. კარგი. აი ამისთვის რა გამოდგება ნათია, შეხედე კანც და აკვირდი. აი რისთვის არის, როგორ მაინტერესებს? აი ხო, ეს კატი რომ იყვება, იქ უნდა გააყვე იმას რაღაცის. ვიღაცას მორჩა ზედმეტი კაფელი და სად გავაკეთო, რა გავაკეთო და რაღაცა სისულელე ქნა. ნახ მოქექილი ადრე ესე. კიდე აბა თუ დაგჭა რამე. აი ნახეთ. აი დღესაც გაქვს უამრავი მარმარილო და არის ის რად გამოიყე. აუ ეს მარმარილოა მე ნაჭერი. სველი ფეხსაც ფრით, აი სველი ფლოსტით აქ ასვლა იქნება, ან ჩამოსვლა ძალიან კარგი ისეთი, ხო? უსებეს სასიამოვნო. სასიამოვნო ჩამდა. აი კიდე ერთი მაგალითი, როცა ადამიანს ფული აქვს გემონება არა. გასაშიდელება ავერე. ხო, მაგრამ არსებობს და ბევრი თან. ხო, ძალიან მაღალ სიჩქარეზე უნდა ჩართო, რომ თავისი თავი გაწმინდოს ამან და დაგაყაროს ის ბევრი თავი. მე დავარქმევდი ამ ჭაღს, ყვავს ბუმბული გააგდებინე, ანუ კაკალზე ხო არის და ეს მგონია რომ ყვავის ბუმბულებია. ხო, ასე რომ როდესაც გამოყენებით ხელოვნება ამიტომ არის დიდი მეცნიერება, იმიტომ რომ უნდა შეუთავსო რაღაც სილამაზე და ჰარმონია, პრაქტიკულობა. ხო, მარტო თვალს არ უნდა უხაროდეს, თან უნდა გამოიყენო. ვთქვათ, რომ ბევრი შენი ფოტო ვერ დაიკვეხნი და ვერ სილამაზით. სილამაზითაც კი.